ქალაქ ხუთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მუდმივმოქმედი კომისიების თანამშრომლების არჩევის შესახებ კანონმდებლობის შესაბამისად გვაქვს ხუთი მუდმივმოქმედი კომისია. პირველი იურიდიულ სამანდატო საპროცედურო საკითხთა და ეთიკის კომისია, მეორე საფინანსო საბიუჯეტო კომისია, მესამე სივრცითი ტერიტორიული დაგეგმარებისა და ინფრასტრუქტურის კომისია, მეოთხე ქონების მართვისა და ბუნებრივი რესურსების საკითხების კომისია, მეხუთე სოციალურ საკითხთა კომისია. ხუთი ბიულეტენი იქნება, ამ ერთად იქნება ყველა წარმოდგენილი კანდიდატის არჩევა, გადმოგეცემა ხუთი ბიულეტენი. თქვენთვის სასურველ კანდიდატს თუ ხალხს გაუჭერთ იმ შემთხვევაში სახელი და გვარისი შემოხაზავთ, თუ წინააღმდეგი ხართ, რა თქმა უნდა გადახაზავთ. სხვა შემთხვევაში წესები ისეთ, რომ თუ გაუგებრები იქნათ. საკრებულოს იურიდიული სამანდატო საპროცედურო საკითხთა და ეთიკის კომისიის თავმჯდომარეს კანდიდატურად 25, ესე იგი 19 კენჭის ხაზში მონაწილეობდა 19 და 18 საკრებულოს წევრმა ერთის წინააღმდეგ დაუჭირა ბატონ ხვიჩაცხვიტარიას. ესე იგი, საკრებულოს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარის თორნიკე კირთაძის კანდიდატურასთან დაკავშირებით 18 საკრებულოს წევრმა დაუჭირა ერთის წინააღმდეგ. საკრებულოს სივრცითი ტერიტორიული დაგეგმარებისა და ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარის კანდიდატურა ბეკა ვაჭარაძეს 18 კანდიდატურაზე. საკრებულოს ქონების მართვისა და ბუნებრივი რესურსების საკითხების კომისიის თავმჯდომარის კანდიდატურად იყო წარმოდგენილი ბატონი თორნიკე შონია 18 კანდიდატურამ დაუჭირა ხარი. საკრებულოს სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარის კანდიდატურად წარმოდგენილი იყო ბატონი ბაქარერაგია, მასაც 18 ადამიანმა დაუჭირა ხარი. იურიდიული სამანდატო საპროცედურო საკითხთა და ეთიკის კომისიის წევრები: ხვიჩა ცვიტარია, დავით პიციანი, ზურაბ ჩაჩუა, ოლეგი ნაჭარია, თამარ თოფურია, იაგო თავარტიოაძე. ყველას წავიკითხავ და შემდეგ უყოროთ უკვე ამ კანდიდატურების პროექტს. მეორე საფინანსო საბიუჯეტო კომისია: თორნიკე კირთაძე, იაგო ჭაკურია, ოლეგი ნაჭარია, ბეკა ვაჭარაძე. თორნიკე შონია, ზურაბ ჩაჩუა, მაია ჩხარტიშვილი, დავით ხომერიკი, ოთარ ხარჩილავა. მესამე სივრცითი ტერიტორიული დაგეგმარებისა და ინფრასტრუქტურის კომისია: ბეკა ვაჭარაძე, დავით კვიციანი, ჯემალ მიგინერიშვილი, აკაკი დარჯანია, სამსონ კუტალია, აპოლო ბჟალავა, მამუკა ყორავა, ვახტანგ დარწმელიძე, დარეჯან ცვიტარია. მეოთხე: ქონების მართვისა და ბუნებრივი რესურსების საკითხების კომისია: თორნიკე შონია, ბაქარი ერაგია, სამსონ კუტალია, ზვიად გებუაძე, მალხას ფოჩხუა, ჯემალ მიგინეიშვილი, დავით ესებუა, მამუკა ხორავა, დავით ხომერიკი. მეხუთე სოციალურ საკითხთა კომისია: ბაქარ ერაგია, ხვიჩა ცხვიტარია, ზვიად გებუაძე, აკაკი დარჯანია, თამარ თოფურია, ნინო ბაკურაძე, დავით ესებუა, მაია ჩხარტიშვილი, დარეჯან ცხვიტარია, თორნიკე კირთაძე. უყაროთ კენჭი წარმოდგენილ განკარგულების პროექტს. მინარი მომხრე, მინარი წინააღმდეგი? მოგახსენებ ძვირფასო კოლეგებო, რომ აუცილებელია ბიუჯეტის პროექტის განხილვასთან დაკავშირებით გაიმართოს რიგარეშე სხდომა პარასკევს 25 ნოემბერს 16 საათზე.